ესე იგი, ის დაროა ხალხო. ცოტა ვეი, ვეი. ჩემი შალა, მაგრამ ეგ არაფერი. ესე იგი, დღეს გადავწყვეტე ვნახები და ჩემი ბაზა, რომელიც ცოტა ხნის წინ ნაწილობრივ მოურჩა, ანუ პირველი სართული მოურჩი, აქეთ ერთი ცალი კედლის ამოსება გადამწყდა თითქმის სო მოურჩით. აქ არის ჩემი მანქანის სატენი, სადაც მანქანას დავტენი ხოლმე, სამალოს. ხო. დავიდეთ მანქანაზე. ესე იგი, აქ არის ჩემი გასასვლელი გარეთ. გარეთ თუ გამოვალთ, გამოიყურება ჩვენი ბაზა, აი ასე. ხოლო შიგნიდან, აი ასე. ესე იგი, აქეთ ამ მხარეს თუ გამოვალთ, ან ჩემ ვიდეოებს თუ უყურებთ, აქეთ არის ჩემი, ასე ვთქვათ, სამუშაო ადგილი. კრაფტი, რამე რუმე, რესურსები და ასე შემდეგ. ხოლო ასევე მაქვს შიგნით მხარეს ქვევით ჩასასვლელიც. Ну, თუ ქვევიდან ამის ამოტანა დამჭირდეს, ასე ჩამდივარ ქვევით. ანუ აქ თან მხარეს არის ასე ფეხით გასასვლელიც. იქ თან მხარესაც არის, ასე ვთქვათ, მანქანის გზა. აი ასე. აქ მოუტრიალდებით, ცოტა პატარა სივრცე მაქვს, მაგრამ ეგ არაფერი. როგორც ხედავთ, ჩამოსვლა ასვლა არ მიჭირს, რაც ისე ძალიან ეს ხა პატარა მანქანაა, მაგრამ დიდი მანქანა რომ მოყოლება, უკვე გამარტივდება ეგ საქმე. ну дид მანქანას ხარ რესურსები უნდა და დამეზარა გაკეთება, იმიტომ რომ არც ისე ძალიან არ ჭირდება. ასევე ვაშენებ მეორე სათავსაც. განახევთ მეორე სათავს. აქ რა იქნება, ზე არა ვარ, მაგრამ ну ადგილი მაქვს, სამომავლოდ თუ რამე დამჭირდეს. ადგილი არის. ხო. ან სახურავზე ამოსასვლელი მექნება. ასევე მოუტრიალდეთ. და აქ თან მხარეს მაქვს ესეთი გასასვლელი, სადაც შნურები გადის. ასე ქვე შნური ჩადის, და იმ შემთხვევაში თუ რამე მოუტეხე ამ შნურები, ეს შნურები რო გადავაპოვოთ რა მარტივად. ესე აქ თან მხარეს ისე დაკავშირებული მაქვს რა მოკლედ, და ეს გზა დამეხმარება სამომავლოდ რამე თუ გავაფუჭე ისევ შევაერთო. აქ იგიგმება აქაურობის ამოსება მთლიანი კედლით, რომად მიწამჭირდება ეს რომ მოასწოს, რომ სულად დროს წაიღებს. მეორე ნაწილსაც გადავიღებ ამ ვიდეოში, უკვე დასრულებული ვარიანტი ამ ჩემ ბაზის, მაგრამ იმის შემდეგ უკვე აღარ ვიცი. ასე რომ დროებით.